Psalmuni მეშვიდე. Galoba დავითისა. ბენიამინელი ქუშის სიტყვების გამო რომ უმღერა უფალს. უფალო, ღმერთო ჩემო, შენზე ვარ მონდობილი. მიხსენი ყველა მდევნელისაგან და გადამარჩინე, რათა არ დაგლიჯოს, ვითარცა ლომმა სული ჩემი, დალეწოს და არ იყოს მხსნელი. უფალო, ღმერთო ჩემო, თუ რამ გავაკეთე, თუ უსამართლობა გამოვიდა ჩემი ხელიდან, თუ ჩემთვის მშვიდობის მსურველს ბოროტებით გადავუხადე და გავაგდე თუნდაც ჩემი მტერი ხელცარიელი და ედევნოს მტერმა სული ჩემი და წამოეწიოს და დედამიწაზე დაანარცხოს სიცოცხლე ჩემი და მტვრად აქციოს ღირსება ჩემი. აღსდე უფალო შენი რისხვით, ამაღლდი გულისწყრომით ჩემს მტრებზე, გამოიღვიძე ჩემთვის სამართალზე, რომელიც შენ დადე მცნებად. გარს შემოგეხვევა გუნდი ხალხთა, მის ზემოთ ამაღლდი მწვერვალზე. უფალი განსჯისერებს, განმიკითხე უფალო, ჩემი სიმართლით და უბიწოებით, რომელიც ჩემშია. შეწყდეს ბოროტება ბიწიერთა, ხოლო მართალი გაამართლე, რადგან შენ ახარ გულისა და ზრახვების შემოწმებელი, ღმერთო მართალო. ჩემი ფარი უპყრია ღმერთს, გულმართალთა მხსნელს. ღმერთი მართალი მსაჯულია და ღმერთი რისხვის მფრქვეველი ყოველდღე. მახვილს გალესავს თუ არ მორჯულდა, მშვილდს მოზიდავს და დაუმიზნებს. მომაკვდინებელი იარაღი გაამზადა მისთვის, ისრებს წარმართავს მდევნელთა მიმართ. აჰა, ჩაესახება სიმრუდე, დაორსულდება უკუღმართობით და შობს სიცრუეს. ორმოდ ხარა და ღრმა დამოკვეთა, სხვისთვის გაამზადა ორმო და თვითონ ჩავარდა. მისი ავგულობა მის თავზე დატრიალდება და მისი ბოროტება მის თხემზე დაეცემა. ვადიდებ უფალს მისი სიმართლით და ვუგალობებ უზენაესი უფლის სახელს.